ბავშვების მუსიკალური გემოვნების ჩამოყალიბებას დედები ორსულობის პერიოდიდანვე იწყებენ. სწორედ იგივენაირად უნდა მოიქცეთ, თუ კი გსურთ თქვენი პატარა ტრენდული და მოდური ქალბატონი, ან სულაც ბატონი გაიზარდოს. ბრენადალმა ერთი წლის იუბილე აღნიშნა. ამ 12 თვის განმავლობაში ის ზრუნავს როგორც ორსულების სტილზე, ასევე ჩვილბავშვებზე თუ შედარებით მოზრდილებზე. ძალიან კმაყოფილები არიან, გახარებულები არიან, როგორც ხედავთ დღეს ბავშვები, მშობლები. დღეს ჰქონდა 15%-იანი ფასდაკლება. სამომავლოდ ველოდები დეკემბრისთვის გვექნება ფასდაკლება 30%-იანი. ძალიან მალე თბილისი მოლში გაიხსნება ჩვენი მაღაზია და ბრენადალმა იუბილეზე ყველაზე ხშირი სტუმრები და მათი მშობლები დაბადეჟა. დაბადების დღე მერთობ მხიარულად ჩაიარა, როგორც ბავშვებით გადავსებულ მაღაზიას შეეფერებოდა. აქ პროდუქციის დიდი არჩევანია. ორსულებისთვის განკუთვნილი 60-დან დაწყებული საბავშვო ეტლებით და 8 წლამდე ასაკის პატარების ფერადოვანი კოლექციებით დამთავრებული. მაღალი ხარისხი არის. ხშირი სტუმარიც ვარ, ვინაიდან აბსოლუტურად ნატურალური არის ბავშვებისთვის, ანტიალერგიული არის. ყველანაირი ჩასაცმელი, ასევე ორსულებისთვის, ორსულობის დროსაც სტუმრობდი. დაბადების დღე აქ გვეთხრეს და მოვედით. კაბები უფრო მოგწონს, მაისურები უფრო მოგწონს თუ რა? კაბები. როგორი ფერები მოგწონს? ვარისფერები, შტაფილოსფერები. ბრენადალის უახლოეს გეგმებში კიდევ ერთი მაღაზიის დამატება, თუმცა იქამდე შეგიძლიათ აქსის პალასს ეძიოთ. აქ არსებული კოლექციებით არამარტო ოჯახის პატარა წევრები დაინტერესდებიან, არამედ უფროსებიც, რომლებიც სულ მალე პატარას შემომატებას იზეიმებენ. ორსულებისთვის აქ სპეციალური სექციაც არსებობს. ჩვენ დღეს იუბილარები ვართ, ერთი წლის გავხდით. გვაქვს ნული თვიდან წარმოდგენილი 8 წლის ასაკის ბავშვებისთვის ყველაფერი დაწყებული თეთრეულიდან დამთავრებული ტანისამოსით. გვაქვს ასევე ჰარდგუცის განყოფილება, სადაც წარმოდგენილია ხისაწოლები, ორთოპედიული მატრასები, ეტლები. ასევე გვაქვს ორსულების განყოფილება. მაღაზია ბრენადალის პროდუქცია სპეციალურად ანტიალერგიული მასალისგანაა დამზადებული. არ იწვევს კანის გაღიზიანებას, რაც მთავარია მრავალფეროვანი და დიდი არჩევანი გაქვთ. რათა თქვენი ოჯახის პატარა წევრები ყოველთვის ლამაზად და მოდურად გამოიყურებოდნენ. ასე რომ ბრენადალი აქსის პალასში ოჯახის განსაკუთრებით საყვარელ წევრებზე ზრუნავს.